Ezeki, sa samakuna, sa sklavsa rašćeni, srmenski cemiš sagađija, da? Če mu skriči do hade, še uzlija mi uči do zahrebi, maga mu am hartex, am sakit ne če uvišću, da? Sa se čem tovaši, am hartex, srmenski cemiš tuti, sa interesu aradis da kundebrivia amaze ar ahtes reagidebas, adunda ahtes reagidebas, arts mkhadebi da arts mozamakle. Еха ძალიან მნიშვნელოვანია ის ნაწილი და უკაც და ეს გადაწყვეტილება ვისაც გაინტერესებს ბარემ ერთად გამოვაცხადებ რომ ჩალჩალკი არ ქონდეს ამაზე კითხვა ესა არის გადაწყვეტილება ეხება სამოტივაციო ნაწილის გასაჩივრების შესაძლებლობას ნომერი 100-710 1011 ire 09 710 1011 09 2009 წლის 7 სექტემბერი ერთ-ერთი გადაწყვეტილება დაახლოებით 1.5 გადაწყვეტილება არის ასეთი და ახლა ამჟამად რაც მომიგია არის ეს გადაწყვეტილება 710 1011 09 ანუ იმ შემთხვევაში თუ კითხვა პრიორიტეტთან დაკავშირებით შეგეკითხება ეს საკითხი, შეგიძლია სასამართლო პრაქტიკიდან ერთ-ერთი ასეთ მაგალითზე მივიდეთ. მე კიდევ აი ბოლოს თუ რამე შეიცვალა ვერ გეტყვით ნამდვილად, ბოლო პერიოდში რაღაც ასეთი ახალი ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილება არ მინახავს, ყოველ შემთხვევაში ამდე ეს პოზიცია მაინც უნდა იყოს, თუმცა განსხვავებული აზრები არსებობს ამასთან დაკავშირებით თვით სასამართლო კოდექსში. და ეს პოზიცია, რასაც ბალოტოინანა აშვებს და რომელსაც სერიოზული არგუმენტაცია აქვს. ხო, რაც შეეხება მტკიცების თვითი და მისი განაწილების საკითხი. ну фактис мткицеба фактис мимтитебел мхарес ეკისდება ეს ცალსახა ას მეორე მუხლით გარკვეულიყო აქვს ეს სადაც თითოეულმა მხარე უნდა დაამტკიცოს ის გადამოებები რომელზედაც იგი ამხელს თავის მოთხოვნას და შესაძლებელს და ას მეორე მუხლი ესე იგი მოცემულია ზუსტად თუ უნდა ამტკიცოს თითოეული ესე იგი ესა თუ ის ფაქტი რომელზედაც უთითებს ანუ თუ კი ესე იგი მოსახჩელე ამტკიცებს რომ ვალდებულება არსებობს მოპასუხე უნდა და ამტკიცოს რომ ვალდებულება შესრულებულია აი ამ საკითხთან დაკავშირებით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრაქტიკა ვალდებულების შესრულების საკითხთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი და სამოქალაქო კოდექსის ფუარცდები 329 ყოველ შემთხვევაში ვალდებულების შესრულებით, ვალდებულების შეწყვეტა შესრულებით, სადაც გვაქვს, გახსოვთ ეს თავი, ვალდებულების სამართლის ზოგად ნაწილში, ვალდებულების შეწყვეტა შესრულებით, 329 თუ არა 429 თუ რომელიღაც მუხლი არის, სადაც ამბობს, რომ ვალდებულების შესრულებით შეწყვეტის შემთხვევაში კრედიტორი მომალეაო გასცესო შესრულების შეწყვეტის დამადასტურებელი დოკუმენტი. ამ ნორმასთან დაკავშირებით და ასეთ დავებთან დაკავშირებით სასამართლო პრაქტიკამ განმარტა და დადგენილი სასამართლო პრაქტიკა. ეს ეხება განსაკუთრებულად ძალიან ხშირი შემთხვევები იყოს სესხთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. სასამართლო ცალსახად განმარტა, რომ ასეთ შემთხვევებში მოვალე ვალდებულია წარმოადგინოს ვალდებულების შესრულების დამადასტურებელი დოკუმენტი. ანუ ეს დოკუმენტი შეიძლება იყოსო, ერთ-ერთ გადაწყვეტილებაში ითქვა ეს, რომ ეს დოკუმენტი შეიძლება იყოს ოგოლთის სავალო საბუთი, რომელიც გაუქმებულია მაგალითად ცესხის ხელშეკრულების გაუქმების დოკუმენტი, გადახდის დოკუმენტი, ნებისმიერი სახით კიდეთ ხელმოწერილი კრედიტორის და განსაკუთრებით გადახდა დადასტურებული კრედიტორის მიერ, ხო? და ასევე სხვა ამ სახის ნებისმიერი ქვითარი, მაგალითად თუ სხვა რაღაც აი ესეთი დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებს ვალდებულების შესრულებას. გასაგებია, ხო? ასეთ შემთხვევაში მტკიცების თვითი რასაკვირველია გადადის მოვალეზე. ანუ ასმეორე მუხლით მოვალე
შესაძლებელში მითითებული ფაქტი, რომ ვალდებულება შეასრულა, უნდა დაამტკიცოს. მაგრამ ის უნდა დაამტკიცოს სათანადო დოკუმენტით, სათანადო მტკიცებულებით. სასამართლო დადგენილი სასამართლო პრაქტიკაა ეს. და აი ასე უნდა მოხდეს მისი დამტკიცება. ამ დოკუმენტს ვერ ანაცვლებს ვერც ერთი სხვა დოკუმენტი, რადგან კანონი ითხოვს 429 და სამოქალაქო კოდექსის, მატერიალური კოდექსის 429 და შემდეგი უფლები ითხოვენ დოკუმენტს, რომლებიც ადასტურებს შესრულებას. მოწმის ჩვენება ამას ვერ ადასტურებს. გასაგებია, ეს ყველაფერი საკმარისი მტკიცებულება ვერ შეიძლება თავი ჩაიდოს. თუმცა თავი შეიძლება. საკმარისი მტკიცებულება, ანუ სათანადოსაც ამბობს ზოგჯერ სასამართლო, სათანადო მტკიცებულება მოწმის ჩვენება არ არის. სათანადო მტკიცებულება. ვინაიდანო კანონმა განსაზღვრა სათანადო მტკიცებულება რა შეიძლება ის თუ გადემოებები, რომლებიც უნდა დამტკიცდეს ერთი სახის მტკიცებულებები, 123. აქ შეიძლება დამტკიცდეს სხვა სახის მტკიცებულებები. აქ თალცალსახად ასეთი მდგომარეობა არ აქვს, მაგრამ მოწმის ჩვენება მტკიცებულებას არ წარმო ესე იგი საკმარის მტკიცებულებას არ წარმოადგენს ამ ფაქტის დამტკიცება. კაცო, შეიძლება 2000-ის გადაწყვეტილება რო იქნება მიღებული, რომ ხარული ჩანაწერი სხვაც რო გააბაგრეს და ამ შემთხვევაში ჩაუთვალეს შესრულება. ანუ ხარული ჩანაწერი ფარული ჩანაწერი ზუსტად აღიარეს ამ შემთხვევაში ბუნებრივია ფაციცში ამას ბუნებრივია და ის არის მოწამული ხის აღიარებია სასამართლოს აღიარებია აღკეთა ხები გოგი დაბატონო აი მაგალითად ქურდადეს ხშირად მოყავს ხოლმე რომელიც არის ციგნის ავტორი ამ საპროცესოში და მეტის ავტორი ის არის და ხშირად მოყავს ზუსტად ეს გადაწყვეტილება და ამბობს რომ აი ეს თარული ჩანაწერი სასამართლო აღიარა მტკიცებულება და მტკიცებულება და ჯაჭვში ზუსტად შესრულება ესე ჩაუტოლა შესრულება. ანუ ეს ჩვენ პრაქტიკიდან გამოდი უნდა ვიხილოთ ყველა რა გადაწყვეტილება. არ უნდა იქნება. ანუ ის დავიდეროთ თუნდაც თუ სასამართლო გადაწყვეტილებასაც უნდა დაუჯეროთ, მაგრამ არის საკითხი ახლა. გარეიმიტომ არ მინდა საუბარი, მაგრამ ეს ის საკითხია, რომელიც მტკიცებულების ხარისხზეა. ჩვენ ამაზეც ვისაუბრებდით ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მოდით რომ მერე რაღაც მოხდეს და ვერ მოვასწრო იქამდე მისვლა, ძალიან მინდა ამ თემაზეც აუცილებლად ვისაუბროთ თქვენთან. ვისედან ეს ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა სამოქალაქო სამართალ წარმოებაში და რატო? არის თუ არა ფარული ჩანაწერი, აუდიო ჩანაწერი, რომელიც ასე მომრავლებულია და მაგალითად მე ჩემი სტუდენტებს და ვიცი რომ თქვენ მაღაზიებში თაი გუძილში მაგალითად იყიდება ღილები, რომელსაც მიიკრავ და იცავს ჩვეულებს. ხო? გამაგრებულია სიმპტომატი. არის თუ არა ფარული ჩანაწერი მტკიცებულება. უნდა ჩაითვალოს თუ არა მტკიცებულება, დასაშვებ მტკიცებულება. ჩვენ ვიცით რომ და მოგვიანებით ვიტყვით ამ საკითხთან დაკავშირებით, მტკიცებულებებს უდაბნოდ აღგდობებს სასამართლო. მტკიცებულებათა შეგროვება და მოდი ცოტა წინ გადავალ მაშინ, მტკიცებულებათა შეგროვება ხდება დასაშვებობისა და გამკუთვნილების პრინციპით. რას ნიშნავს ეს ბატონებო, დასაშვებობისა და გამკუთვნილების პრინციპი? ამიტომ მინდა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მტკიცებულებათა დასაშვებობა ნიშნავს იმას, რომ ესა თუ ის მტკიცებულება დაუშვებელია მისი არა კანონიერების გამო. ხო? კანონის დარღვევით მოპოვებულ მტკიცებულებას იურიდიული ძალა არ გააჩნია. შესაბამისად, სასამართლო მაშინათვე, როდესაც ის საქმეს წარმოებაში იღებს, სახჩელს წარმოებაში იღებს, ჩვენ ვიცით, რომ რას ამბობს. სასამართლო არ მიიღებს, არ გამოითხოვს, ამოიღებს საქმე დამტკიცებულებებს, რომელსაც საქმისთვის მნიშვნელობა არ აქვს. სასამართლო არ მიიღებს მტკიცებულებებს, რომელიც საქმეზე დასაშვები არ აქვს. კანონის დარღვევით მიღებული მტკიცებულების წარმოებაში მიღება არის, ესე იგი, სამოქალაქო საპროცესო კოდექსის უხეში დარღვა. ესე იგი, რამ ძიმეს შესავალი დავაკეთე ახლა ამ გადაწყვეტილების საწინააღმდეგოდ, რომლის ავტორიც
ერთი გახლავართ მე და ახლა ეს რეგულა ეს ის არა იტაპირ ვამბობ ხოლმე არის საკითხები რომელზედაც საუბრობთ და გასაუბრებით ახლა საბედნიეროდ საბედნიეროდ დასამალი ამ 15 წლის განმავლობაში ჩემი აქცენტი მოქმედებიდან არაფერ შეიძლება რაღაც გადაწყვეტილება არ მოწონდეს მაგრამ ეს აღნიშნავს რომ მე რაღაც განზრახი მოქმედებით არასწორი კრედება განახორციელა. აა გულში განსხვავებული არის და ესა ვაგზელებ. ვაგზელებ. აქ ეხება ამ საქმეს. არ გულში ეს საქმეს განსხვავებული განსხვავებული არის. აუცილებელი განსხვავებულებაზე აპელაციაში ძალიან კარგად დაასაბუთებ. მადლობა. ეს საქმეზე დამწერია რევაჟბატო და ფენიცით ეს საკითხები, მაგრამ ნუ რა ვიცი ახლა განსხვავებული აზრების გამოქვეყნების პრაქტიკა დღემდე არ არსებობდა და არ იყო საინტერესო ეს განსხვავებული აზრები საბედნიეროდ უკვე დაიწყო ეს პრაქტიკა მიგაკითხა გამოქვეყნდა ერთ-ერთი განსხვავებული სააპელაციო სასამართლოში აი ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებაც და განსხვავებული აზრი ქალბატონ ქეთევან მესხის ძალიან საინტერესო აუცილებლად წაიკითხეთ გირჩევთ ეს არის ელექტრონული ბიბლიოთეკის საიტზე ელი თქვი თუ რაღაც ჯიბაში ხო. თქვენ საქმეს. არა, საინტერესო საქმეა ძალიან. კარგი. ესე იგი, აი ამ კონკრეტულ საკითხს მიუბრუნდა კიცებულება და დასაშვები საკითხი. დასაშვებია თუ არა და ვთანხმდებით, რომ კანონის დარღვევით მიღებული კიცებულება დაუშვებელია და აქ მოყვანილია ეს საქმეები თქვენთანაც დევს, გუშინ ჩავამატე ეს საკითხები, შეიძლება არ იყოს მასალაში. ესე იგი, მაგრამ გადაწყვეტილებები დევს საქმეში, რომ ესე იგი სამხრეთ ოსეთის არაღიარებული რესპუბლიკის მიერ დადგენილი განაჩენი არ არის დასაშვები მტკიცებულებას საქმეზე. ანუ ამ განაჩენით მიყენებული ზიანის მტკიცების საკითხზე სასამართლომ არ მიიღო ეს განაჩენი მტკიცებულებად. საერთოდ არ მიიღო მტკიცებულებად. გასაგებია, ხო? ეხლა რაც ეხება აუდიო ჩანაწერს, ფარულ ჩანაწერზეა საუბარი. ფარული ჩანაწერის, ესე იგი, განხორციელების უფლებას განსაზღვრავს თუ არ ცდები ახლა სისხლის სამართალში, თუ ვინც მუშაობს ცოტა მოგეშველეთ, ოპერატიულ სამძებნო ღონისძიებათა შესახებ კანონი სპეციალურ წესს ადგენს და შესაბამისად ამას განსაზღვრავს კანონი, ესე იგი, ასევე თუ არ ცდები სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში არის მითითება ამ საკითხებთან დაკავშირებით. თუ როგორ უნდა მოხდეს ფარული ჩანაწერის მოპოვება და რამდენად აქვს მაქს კანონიერი ძალა, როდესაც სისხლის სამართლის საქმე განიხილება. დუმს ამასთან დაკავშირებით სამოქალაქო საპროცესო კოდექსი. სამოქალაქო საპროცესო კოდექსი ას მეორე მუხლით გვაძლევს ზუსტ ჩამონათვალს და გვეუბნება, რომ მტკიცებულებებს წარმოადგენენ მაგალითად ნივთიერი მტკიცებულებები, წერილობითი მტკიცებულებები, ექსპერტიზის დასკვნა, ხარისგან მაგდება მოწმის ჩვენება და ეს ახალი ფაქტების კონსტატაციის მასალები, ხო? რაც აქვს, ხო? ეს არის სულ მტკიცებულებები. მაგრამ აუდიო ჩანაწერი თავისი ბუნები არ არის დაუშვათ ამ მტკიცებულებებში შეიძლება იყოს ის კანონიერი ხდებოდა მაგალითად შეიძლება ჩაითვალოს ნივთიერ მტკიცებულებად ან წერილობით მტკიცებულებად თუ ის წერილობითი სახით ანუ ის რაც არის ექსპერტის სპეციალისტის გაშიფვრა თუ როგორ თქვია ამას რომ ეს იმისი ხმა და ასე ლავადა ხო როგორ ფონოსკოპიური ექსპერტიზის მასალაც შეიძლება იყოს წერილობითი ფორმით დამაგრებული საკითხი არა ხო შეიძლება ასეთ იყოს ანუ ამ კუთხით ასე ვთქვათ დაპირისპირება ამ კანონთან არ აქვს მაგრამ კონფლიქტი არ აქვს მაგრამ სხვა შემთხვევაში ფარული ჩანაწერია და ეს არის ადამიანის უფლებების პირდაპირ ჩარევა ეს არის კონსტიტუციის პირის გადანდირებული უფლება და ასე შემდეგ და ის კანონის დარღვევით მოპოვებული მტკიცებულება ჩაითვლება თუ კი კანონი მასზე რაიმეს არ ადგენს გამონაკლისობას და სამოქალაქო საპროცესო კოდექსი ბრალდებულის სასარგებლოდ ადგენს ამ შესაძლებლობებს. არა, რომ ფარული ჩანაწერი განხორციელდეს რაღაც დოზით და მტკიცებულების სახით იქნეს წარდგენილი, მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა ჩამონათვალოს აკეთებს. სამოქალაქო საპროცესო კოდექსი ამასთან დაკავშირებით ასეც არაკეთებს, ამიტომ აზრი, რომ ფარული ჩანაწერი შეიძლება იყოს კანონიერი მტკიცებულება და ვერ დასაბუთდება სამოქალაქო საპროცესო კოდექსი. ეხლა რაც შეიძლება გაოცებული ვიყურებთ, ეხლა რაც შეიძლება იმ გადაწყვეტილებას.
იმ გადაწყვეტილებაში ასეთი მდგომარეობა არსებობდა და საბედნიეროდ მე ეს ლექცია სწორედ ასე დავიწყედო. გადამწყვეტია პირველი ინსტანციის სასამართლოში მტკიცების პროცესის წარღვევა. რას საკურველია აქ მხარეები თვითონ განსაწყობენ და ასე შემდეგ. პირველი ინსტანციის სასამართლო მოკლედ და კონკრეტულად ამ საქმეში ეს მტკიცებულება მიიღო. ეს საქმე საკმაოდ რთული და უმძიმესი საქმე გახდა მისი შინაარსობრივი გარემოებიდან გამომდინარე. ახლა აქ დასაკურველია არასგვარგებს იმ ძიმილით, ხო? ვერაფერს ვერ გვარგებს იმაზე ლაპარაკი, რომ მოსამართლეს ჯერ უხდება ისეთი არაპოპულარული შეიძლება გადაწყვეტილების მიღება კონკრეტული საქმე შინაარსიდან გამომდინარე, ანუ ეს საქმე გახდა ამ საქმეს უკანიდრა და ალბათ ამ საქმეზე იმ სხვა საქმეში ეს არაპოპულარ გამოყენებული. ამ საქმეს უკანიდრა ასეთი მდგომარეობა, რომ გამსესხებელსა და გამსესხებელმა მსესხებელს გადასცა თანხა დაახლოებით 18 თუ 20000 დოლარის ოდენობით და შემდგომში აი ამ სესხის დაბრუნებას მოყვა ოჯახებს შორის სერიოზული დაპირისპირება, რაც დანაშაულებამდე მივიდა, ანუ ოჯახის ესე იგი გამსესხებლის შვილი და მსესხებლის სესხებელს შორის უმძიმესი დაპირისპირებები, სისხლის სამართლის საქმე, ჯანმრთელობის უმძიმესი დაზიანებები და ასევე ქართულად საქმის გადაწყვეტები, გარჩევები ამ საქმეში შავგულ ხალხთან, ასე ვთქვათ. და აი ეს ბევრი ცუდი გარემოებები დაუკავშირდა და ანუ ამ ჩანაწერში რა იყო მოკლედ. ჩანაწერში ისმინებოდა და უდაოდა დადასტურებული იყო ამ ჩანაწერით ერთი რა, რომ სესხებელია, გამსესხებელია უნდა. მართალია შენ 20000 დოლარი უკვე გადამიხადე, პროცენტის ნაწილიც გადამიხადე, მაგრამ ჩემო ადვოკატმა მითხრა, რადგან არც ერთი დოკუმენტი არ აქვს გადახდის, შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ. ამიტომაც მე ახლა სარჩელი შემაქვს. კეთილი იგებ თავიდან გადამიხადე ის 20000 დოლარით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ესე ალბათ ჯერ მოგისმენია, ვიღაცისგან გაგიგია და ასე შემდეგ. ეს რეალობა ხდება, მაგრამ არის ერთი რა. კანონის უზენაესობის პრინციპი არის მესამე მოხლით, რომელიც მოხლით გვაქვს სამოქალაქო კოდექსშიც, რომ კანონის არცოდნა არ გვათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან. შესაბამისად, ის რომ ვალდებულების შესრულების დოკუმენტი, რაზედაც 2 წუთის წინ ვისაუბრეთ, არ გვაქვს, ეს არ ხსნის ამ პრობლემას. ეს დასაკვირველია პრობლემა რჩება და არაერთი საქმის გადაწყვეტის დროს არაერთ მოსამართლეს უფიქრია, რომ ალბათ უფიქრია სუბიექტურად შინაგანიცდილით, რომელიც არ არის არაინტერესებს და არ არის მნიშვნელოვანი. სუბიექტურად შინაგანიცდილით უფიქრია, რომ ამას შეიძლება ფული გადახდილით ფონდეს, მაგრამ კანონს უნდა მოსამართლეს ობიექტური შინაგანიცდილება. რაც ნიშნავს იმას, რომ სუბიექტურად მაგალითად რას ფიქრობს მოსამართლე და უშუალოდ X-ი არაინტერესებს, ობიექტურად შინაგანიცდილება, რომელიც მტკიცებულებებს ეხნობა, ხო? და ამიტომაც მოუთხოვია მტკიცებულებებზე დახმობა. ამიტომ ამ საქმეში აი ასეთი რეალობა გახდა. კასაციამდე მოვიდა ეს საქმე და კასაციამ თქვა, ნუ ანუ კასაცია დადგა ამ პრობლემის წინაშე, რომ ეს რეალობა არსებობს, თუმცა რამდენად უნდა იყოს ეს აუდიო ჩანაწერი მტკიცებულებითი ძალის მქონე და რამდენად შეიძლება მას მტკიცებულებითი ძალა მიიღოს. ხო, თქვენ საინტერესო მიდგომა გეკნებათ ლევან ბატონო ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენი აზრი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. დიახ. კერძო ორგანიზაციებთან დაკავშირებითაც, ხო? ანუ თუ იმით ხდება, ალბათ ისაც უკანონოდ უნდა ჩაუტარდეს, ხო? ერთ გამომდინარე, ანუ მარტო სისხლის პროცესი და ეს უკანონობრივი არა, ასე ვთქვათ, ამ კანონობრივიც არის არასწორად შეგვარი, მაგალითად რომ მოვყანონ რა, იგი პერსონალურად და კანონობრივი აღგეს, რომ თითისანებეჭდი თუ ხდება, აი შრომითი დაუარო წარმოიშვას, როცა პირი დაუხეთ შეიძლება გარდაუქმნებელი და იმის გამრო სამსახურში აცხადება დროულად. ორ ამონაცემების შეგროვება ხდება თითისანებეჭდის საფუძველზე. თუ ამონაცემების დამუშავება არ მოხდეს, აი კანონიდან გამომდინარე წესით, ანუ როგორც უნდა ყოფილიყო ეს მოკიცებულებად უნდა წარადგინოს, ანუ საერთოდ დავარო წარმოშვას, რომ აი ეს არის მოკიცებული, რის გამოც ადამიანი არ ცხადებოდა დროულად. თუ ეს მიზნები იმ კანონის არ არის დაცული,
და შესაბამისად არ გოვლიქნა. და ნუ ეხლა აღარ დეტალებში არ ჩავარდი პარალელს არის. ამ შემთხვევაში ისაც უკან მოწესებულობა შეგვიძლია თუ იმ კანონების ნებისმიერ გამომდინარის დაგვებით არის შესაძლებელი. ანუ არ იქნება პროცედურები შეთანხმებული ინსპექტორთან როგორც უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ. დიახ, თუ მოიწყოს ეს მტკიცებულება, ჩემი საასადით ეხლა ეს პასუხობ მართალიკითაც რაღაც ამ საკითხზე ნამდვილად არ მიფიქრია, ეხლა ბევრი სიახლეები ამასთან დაკავშირებით და არ მიფიქრია, მიადგეთ ფულწველად, მაგრამ თუ კი კანონი მოიწყოს ამა თუ იმ მონაცემის ასეთ დამუშავებას, მაშინ სწორედ ამ კანონს უნდა დაექვემდებაროს ეს დამუშავება, ხო? ანუ საკუთარ შრომით დავეცემოთ იმ თუ იგივე, ეხლა შრომის კოდექსში შეტანილი წვლილებებიც რაც განხორციელდა ბოლოში, ხო? გინაც წენ სახელშეკრულებო ურთიერთობებში, როდესაც არის ან დისკრიმინაციის და უშვებლობაზე, იქ მომტკიცების შემრულება ხდება ამ შემთხვევაში. ანუ სამ ხარე უნდა მტკიცოს, უბრალოდ ამ საქმეებს უწოს იმის მტკიცება, თუ არ დაუსაბუთა, რატო განთავისუფლა პირიქით, რატო არ მიიღო სამსახურში ასე ვთქვათ, ხომ? ამ დისკრიმინაციიდან გამომდინარე. იქაც ახლა თუ ეს პერსონალურ მონაცემს უკავშირდება, იმიტომ რომ ამისი დამუშავება ხდება სხვა წესით, ანუ არ ვიცი მე ახლა როცა ვარ კანდიდატი და მიიღებ სამსახურში, რატომ არ მიიღეს? თუ არ მისაბუთებს ამ შრომის ახალი ცვლილებებიდან გამომდინარე, მოკეთ როცა მიმართავ ხარ დამსაქმებელს, პოტენციურ დამსაქმებელს და ის არ მიპასუხებს, მე უკვე მას უწევს პიცების პირდი დისკრიმინაციას და მიმართებაში. და ამ შემთხვევაში ყველაფერი ეს რაც ანუ რატომ მოიპოვა ჩემთან დაკავშირებით ეს ინფორმაცია საიდან გაიგო, იმიტომ რომ შეიძლება რეალურად სპასაფუძველი გახდეს. და ანუ იმის ესე პიცებული ვერ გამოიყენებს, ოღონდ იმიტომ რომ ისაც დაგვებით იქნება. კანონი დადგენილია და ისევ ის ჩემ პოზიცია ის იგივე არის გეთანხმებით თუ კი კანონი პერსონალურ მონაცემს დადასტურებს კანონი დადგენილია რომ რაღაც წესით უნდა მოხდეს დამუშავება დასაგებია იგივე შედეგი იქნება ანუ ის რაც აქ აქვს აქ ყოველ შემთხვევაში დღემდე რაიმე სხვა არ აქვს ამ ამ ფაქტურ ჩანაწერთან დაკავშირებით შესაბამისად ვერ იქნება დაცული ეხა უბრალოდ ამ ფაქტებს მინდა კიდევ გავყვა და გეთანხმებით ამ საკითხზე ძალიან საინტერესო საკითხია. ეს შეიძლება ამ ნიუანსი მინდოდა აღმენიშნა, ეს რაც თქვენ ბრძანეთ. მნიშვნელოვანია მას, მე მგონი. უცხო ფრაზა. რაც თქვენ ბრძანებით, ესე იგი, თუ ხდება მიყურადება, ეს სხვა ხალხის ურთიერთობაში კომუნიკაციის მოსმენა. რა თქმა უნდა, ორიზონტალურად ეს კანონის დაბრუნება და ბუნებრივია მიუღებელია პრინციპი. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც ახალ შემთხვევაში ყველაფერს ჩვენ მომსახურებს, ხო? როდესაც სხვა გამოსავალი რაღაც არის ამ ადამიანთან და როდესაც თვითონ ისე ელაპარაკება მას და მასთან არ უშუალო კომუნიკაცია, მას როგორც მოწმეს, როგორც ხარიშო შეიძლება და ესე ვთქვათ, ველო, ხო? როგორც მოწმეს. ამ შემთხვევაში უფრო მოხდანის დაფიქსირება პრინციპში. მე მესმის, შეიძლება ფორმალურად რომ მიუკეთ ეს მიუღებელი იყოს. მაგრამ აქ მაინც უნდა ზვარი გავაკეთოთ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ უყურადებთ და უსმენთ სხვა ხალხს. და ის როდესაც ხდება იმ ადამიანთან კომუნიკაცია ვისთან შემდეგ იმისი თქვათ ამის თქვათ ნუ დაფიქსირება და მე შემთხვევაში სასამართლოში მიდა და კიდე ერთი მომენტი რა შეიძლება მიკეთებულობის მიუხედავად იმისა რომ იმ ნორმაში პირდაპირ არის მითითებული რომ ეს უნდა იყოს ცესხის საქმეზე მოხდა მაინც ასე რომ გონი მე ესე მახსოვს ყოველ შემთხვევაში პრინციპი რომ არც ერთ მიკეთებულობას უპირატესი თქვათ და არ გააჩნია ხო არ გააჩნია ხან მე გამოდივა საიდან მე მახსოვს რომ სასამართლო ექსპერტიზის დასკვნებს ექსპერტიზის დასკვნებს უფრო სწორედ რადგანაც მაინც ფაქტიურად აძლევდნენ ოპერატორობას მიუხედავად იმისა რომ კანონში ამაზე პირდაპირ მითითება იყო. დიახ. აი ეს მე გულში. დიახ. ეს ბოლო კითხვასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრა და ჩვენ ახლა ვიტყვით რამოდენიმე გადაწყვეტილება ძდებთ და სასამართლო პრაქტიკისთვის უცხო არ არის როცა სასამართლო ისა ექსპერტიზის დასკვნას და მათ შორის ნებისმიერი დონის ექსპერტიზის დასკვნას აბარმიდა ახლა დავასახელო როცა სასამართლო ამბობს და არ ემყარება და ამბობს რომ ეს უნდა გაუქმდეს აი მაგალითად იგივე ცნობილის საქმე ბათუმის საქმე იყო ასეთი და და ის დაობდა ექსპერტიზის დასკვნასთან შემდგომში რაღაც კარავიც დასცა და დაკავშირებით ის იმ საქმეში იყო რომ ის სასამართლომ არ გაიზიარა ექსპერტიზის დასკვნა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ექსპერტიზის დასკვნა რომელიც ქართულ და რუსულ ასოებს ადარებდა ერთმანეთს და თქვა რომ ხელმოწერა ნამდვილია ხმარტივია რა ეს საქმე მაგრამ მე გამოიარა ორი ინსტანცია და იყო შეგვიძლია საზოგადოება და შეიძლება ქართული კო ასო
დაროს არ პირიქით ქართული ხო ასო ანუ ვარ იყო მეკიან და ხო ასოს შედაგეს ქართული და რუსული ხელმოწერები. ანუ ეს როცა აშკარა რასაკვირველია ეს მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია ექსპერტიზის დასკვნას და მოგვიანებით ვიტყვით მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ექსპერტიზის დასკვნასთან დაკავშირებით რომ და ყველამ უნდა გავითვალისწინოთ ეს სამივე მხარე ბანტო მოსამართლეს ნუკი დავაყნოთ ამ ვალდებულებას ჩვენც უნდა ვიფიქროთ რომ დასკვნის მარტო დასკვნითი ნაწილი კი არ უნდა წავიკითხოთ თავიდან უნდა იყოს წაკითხული და გააზრებული ექსპერტი რომელიც ეყდნობა ლიტერატურას რომ 1900 მაგალითებს გეუბნებით რეალობაში მომხარი 1978 წელს მინისტრთა საბჭოს კომიტეტის მიერ მიღებულ დადგენილებას ინსოლაციის თუ რაღაცის ნორმებთან დაკავშირებით ეხა აღარ უნდა იმას საერთოდ დასკვნითი ნაწილის წაკითხვა ის ხო იმ საუკუნეში დარჩა ხო მარტივია ამაზე საუბარი მაგრამ როდესაც ეს სავანალო მდგომარეობა როდესაც ეს ბოლო ინსტანციამდე მიდის და არც ერთი მხარის ადვოკატი, არც მეორე მხარის ადვოკატი და არც ოთხი მოსამართლე ამაზე არ რეაგირებს. ეს ძალიან ცუდი მნიშვნელობელია. კარგი, მიუბრუნდეთ ამ საკითხთან დავამთავროთ ეს საკითხი, იმიტომ რომ თქვენი ინტერესი ამ საკითხთან დაკავშირებით ვარ დიდია. და სასამართლო თვა საკასაციო სასამართლო შემდგომში და იცით თქვენ საკასაციო სასამართლო ამ შემთხვევაში რას ეყდნობა? ეს არის ანუ საკასაციო სასამართლოს ჯილობს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 402 მუხლის თანახმად იმ ფარგლებში რა ფარგლებშიც კასატორები მას ასაჩივრებენ. ამ ფარგლებში საკასაციო საჩივარი ამ საფუძველს არ შეიცავდა, რომ მტკიცებულება უარგისია და ამოიღეთო. ამიტომაც საკასაციო სასამართლო ამ საკითხზე არის რომ ესაუბრა უნდა ეთქვა, რომ ეს მტკიცებულება კანონის დახვევითაა მოპოვებული. კითხვა გაჩნდება, ვიცი რომ იყო თუ არა ვალდებული საკასაციო სასამართლო კანონის დახვევით მტკიცებულებაზე რეაგირება მოეხდინა. ალბათ იყო ვალდებული და ამ კუთხით ეს გადაწყვეტილება შეიძლება ხარვეს შეიძლება. რომელი კანონის დახვევით? ხო, საკონსტიტუციო უფლებების გარდა გასაგებია კონსტიტუცია. ამაზე დიდი უფლება რა გინდა? არა, რომელი ამ შემთხვევაში არა, გასაგებია კანონში არ წერია ჩემი კონსტიტუციით გარანტირებული უფლება. მაგ იმეს უფლება რომ ეს უფლება შევისმუტო? მარე ამ კითხვა შეგვიძლია სპეციალური ნორმა ის კონსტიტუციური დარღვევა დადასტურდეს ამ თემიდან. სადასტურდება რომ აი ახ ოპერატიულ სამსახურო პოზიციებათა შესახებ კანონი ჩანაწერებისთვის დადგენილია სპეციალური წესი. უკაცრავ მაგრამ აი სისხლის სამართლის სამწუხაროდ აღმოჩნდა რამდენად უნდა ვეხეთ ბალოტაში აი ეს სისხლის სამართლის აღმოჩნდა როგორ შეიძლება დავეწყოთ იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად სამოქალაქო სამართლის პროცესში როგორ შეიძლება ვეხეთ ბალოტაში შესაძლებელია იგივე ოპერატორ სამდებრო კანონმდებლობა და ოპერატორ სამდებრო ასე შეიძლება მაგრამ სამოქალაქო საპროცესო კოდექსი ზუსტად ჩამონათვალს აკეთებს და აქვე ამბობს რომ გარდა ამისა სხვა მტკიცებულებები არ დაიშებაო. შედარებისთვის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი უშვებს ასეთ მტკიცებულებას, სამოქალაქო საპროცესო კოდექსი არ უშვებს. მაგრამ პრობლემა ამაში არ არის ჩემი აზრით. მე ხა ვთქვი ეს რაც არის და სასამართლო გადაწყვეტილება მიიღო იმ აქტის საფუძველზე და მე შეიძლება ასე ვთქვათ ვიზიარე ბატონის შალვას პოზიციას რიგ საკითხებში. როგორც ფიზიკური პირი პანტალიანი, მაგრამ როგორც მოსამართლე პანტალიას არ უნდა მქონოდა მაშინ და არც მექნებოდა ამისი გაზიარების უფლება, რომ არა იქ პროცესუალური საკითხი ასე არ ყოფილიყო მოწესრიგებული ბატონო გოგიტა. ანუ მხარეს კასაციით არ ხდა ეს აღგენი. ეხლა პრობლემა უფრო სხვა რამეშია. პრობლემა რაშია ჩემო კარგებო, იცით? როდესაც ფარული აწერი ჩანაწერი და მე ხმამაღლა ვამბობ, რომ აი ნანა, მე შენთან ეხა საუბარს ვიწერ და თქვი, გაქვს თუ არა ჩემი ვალი. აი აქ პრობლემა შეიძლება იყოს, ვინაიდან
სიტყვა ფარული ნიშნავს იმას, რომ მისი ნებართვის გარეშე ვიწევს. აი იქ შეიძლება სასამართლო დადგეს, მაგრამ სასამართლო პრაქტიკაში ეს ვარქობდა. ეხა თქვენი საზოგადოება ხართ, რომელმაც სასამართლო პრაქტიკა უნდა განავითარდეს ამ ფუქციდან და გამოსცადეთ ეს საკითხები, რა ვიცი, რა სიტყვის სასამართლო პრაქტიკა ეს სასამართლო საკითხი. თუ შენ ინფორმაციას გამდობ ადამიანს, ხო? მდეუნებიცეთ ამის, რის თქმაც სხვა სხვაგან არაფერი, მაშინ მოეწყვე. ფეროვნები უნდა კონდეს იმის ვარაუდი, რომ შეიძლება იმ ადამიანს ეს გამოიწვია. თუმცა სასამართლო სამართლო. მე გონდა ეს ისტორია. ხო, თუ პირის თანხმობა ალბათ უნდა გამოდგეს ის აუდიო ჩანაწერი გადაკეთებულებად, მაგრამ არ არის ხო სასამართლო პრაქტიკა ამაზე. არა. ბაბალებს სხვა სახით შეიძლება სამართლის შეიძლება. მტკიცების განაწილების წესზე ბოლოშვიდი. დირექტორის მიერ მიღებული ზიანთან დაკავშირებით კაპიტალური. დირექტორის მიერ მიღებული ზიანთან დაკავშირებით, როცა პარტნიორი ედაება ყოფილ დირექტორს, რომ მან მიაყენა ზიანი. წარმოგიდგენთ, გადაწყვეტილება ვერ მიხსენებ, რომ ასეთ შემთხვევაში კასაციამ თვალო დირექტორმა უნდა ამტკიცოს, რომ არ მიუღებელია ზიანი. მეწარმეთა შესახებ კანონი უნდა გამომდინარე. ანუ ორი კანონი გვაქვს. ერთი პროცესი ამბობს, რომ მოსარჩელე უნდა ამტკიცოს ზიანის ოდენობა. მეორე კანონი მეწარმეთა შესახებ ამბობს, წერია, რომ დირექტორმა კეთილსინდისიერების გულისხმიერებით უნდა მიუდგეს საქმიანობას და ასე შემდეგ. და ცოტა ესეთ რაღაცა საკითხი გაუკვირველია ჩემთვის და თუ შეიძლება და განაწილება საერთოდ როგორ ხარებ რა ფაქტი ფაქტობრივი გარემოება უნდა ამტკიცოს. ეს არის არსებითი იმი. ჩემი საზრით. მადლობთ. მადლობთ. მაგრამ ერთი რამ უნდა გითხრათ, რომ ახლა არის ნორმა, რომელიც შეიძლება სუსტად აღახსოვდეს. მე არ ვახსოვ სუსტად, აი ეს ნორმა არც განაწყვეტილება და შეიძლება სუსტად ვერ გითხრათ. თუმცა მტკიცების თვითის შეგრძნებას კანონი უშვებს. ზოგ შემთხვევაში კანონი მტკიცების თვითი კანონი ზუსტად ისეა განსაზღვრული, რომ უნდა ამტკიცოს ხალხი რაღაცნაირად. ხო და აი ასე არის საბედნიეროდ. დიახ, მადლობთ გიორგი. ძალიან საინტერესო იქნება. შეიძლება კარგით ესე არის, რომ თუ ზიანი ესე ამბობთ შემთხვევაში, თუ ზიანის ფაქტი დადგენილია, მაშინ დირექტორს ეკისრება იმ მტკიცების თვითი, რომ ის კეთილსინდისიერად მოქმედებდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასე ვთქვა პარტნიორი თუ უჩივის დირექტორს, მან უნდა დაამტკიცოს ორი კომპონენტი, ანუ ზიანის ფაქტი თავად და ქმედება და მიზეზობრივი კავშირი დირექტორის ქმედებასთან, ეს ორი. ხოლო შემდეგ ის, რომ თუმცა ზიანი დადგა, მაგრამ დირექტორი იცავდა იმ გულისხმიერების ვალდებულებას, ეს უკვე დირექტორს უნდა ამტკიცოს. ეს ისედაც მაშინ ნორმალური. ესეა. კონკრეტული ნორმის ანალიზიდან უნდა გამოვიდეთ. არა, ეს ცნობილი შებრუნება, ასე ვთქვათ, კიცების თვითის. თუმცა პრობლემა ის არის, რომ შებრუნება არის სააქციო საზოგადოებისთვის, შეფესესთვის ატომღაც არა არა. ალბათ ანალოგიური. ანუ როგორც მეტალბეთა შესახებ კანონის ნორმის, ესე კი ინტერპრეტაციიდან უნდა გამოვიდეს, ზოგჯერ ნორმა, ზოგჯერ ნორმა კიდევ ვუთითებს, რომ კიცების თვითი შემუნებულია, მაგალითად პირდაპირ უთითებს სასამართლო პრაქტიკითაც შეიძლება მოხდეს მტკიცების თვითის შემდგომა. ეს საკითხიც გაქმოსებული გადაშალეთ ეს მასალაში. შეიძლება დამარდება კიდევ გასაკეთებელი. სპოთაშოვის საინტერესო საკითხია ამ თემასთან დაკავშირებით, ზენაის სასამართლო დაწყვეტილება, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ კანონში წერია მტკიცების თვითის შეტრიალება, ამბობს, რომ ზოგადად მოქმედებს კეთილსინდისიერების პრეზუმფცია და არავინ არ უნდა ამტკიცოს ასე თქვა თავისი პრალეულობა და ცოტა ის არის შეუთანხმებლობა თვითონ კანონით. თუმცა შეიძლება საინტერესო საკითხია. ათალი კითხათ კონკრეტული ნორმიდან გამომდინარე, როგორ წერია ნორმაში, რომ ხარებ უნდა, ანუ დირექტორი კეთილსინდისიერად უნდა მოქმედებდეს, ხო? ეს მოძველებულია ზოგადად მეწამეთა კანონზე, ბევრ რაღაცა შეიძლება. აქ არა მაქვს მეწამეთა შესახებ, მეცხრე პრიმამულზე საუბრობთ, არა? ეს დიახ, ზიანის მიყენების ფაქტი. შეიძლება აღგდეს, შეიძლება აღგდეს, აი ზუსტად ერთი წუთი და ისე შეიძლება უნდა მეფიქრე ამ 13-ის შესახებ კანონზე, მაგრამ იმდენად მოცულ
მოცულობითია, იმდენად მოცულობითია ხა მკითხების პუნქტების შეფუნების საკითხი, მაგალითად შრომის სამართალში ძალიან საინტერესოა, მკითხების პუნქტი ზოგადად არა, ძალიან საინტერესო საკითხი არის, ძალიან საინტერესო, მიუმეტეს ამ ახალი ცვლილებებით, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა გადაწყდეს, ამბობს თუ არა კანონი რაიმე განსხვავებულს, ანუ აბრუნებს თუ არა მკითხების პუნქტს, თუ არა, მაშინ მოქმედებს მეორე მუხლი. 198-ე მუხლით, მაგალითად სამოქალაქო კოდექსი პირდაპირ დეუბნება, როგორც უნდა იყოს მკითხების პუნქტი. ან იგივე 995 და გამოვიღე ესეთი 394, მაგალითად მოვალე უნდა ამტკიცოს, ხო, რომ ესეთი მისი ბრალი არ არის ასეთ შემთხვევაში, ხო, ზოგადად სიანი სანაზღაურების მოთხოვნის დროს კლასიკურად მოსარჩელი ამტკიცებს, დაზარალებული ან მოსარჩელი ამტკიცებს, რომ ზიანი მიადგა, ეს მოხდა, ეს მოხდა, ხო? ეს ყველაფერი მასალები გაქვთ, დევას ბატონო, თქვენ საქმეში გაქვთ ეს მასალები. ხო, ანუ თვითონ ნორმის შინაარსიდან გამომდინარე უნდა მივიდეთ აქამდე, ამ დასკვნამდე, რამდენად არის მკითხების პუნქტი შებრუნებული ამა თუ იმ შემთხვევაში. ანუ კანონით არის თუ არა მკითხების პუნქტი შებრუნებული. სასამართლო ჩარევა, მე არ ვიცი ახლა რომელ გადაწყვეტილებას ებრძანებთ თქვენ გიორგი ბატონო, ესე იგი ყველაფერს ივიწყებს ეს საზოგადოება და ამ გადაწყვეტილებებს სადაც საიდან ნახეთ, სად მოძებნეთ ის გადაწყვეტილება გავდივდი. ანუ ესე იგი აი აქ ნორმაში მოცემულია, რომ ამ მოხლის პირველ პუნქტში მითითებული პირები და სამეთვალყურეო საბჭოს წევრების საზოგადოების საქმეებს უნდა გაუძღვნენ კეთილს ინიციერად, კერძოდ ზრუნავდნენ ისე, როგორც ზრუნავს ანალოგიურ თანამდებობაზე პირობებში მყოფი ჩვეულებრივი საღად მოაზრონე პირი და მოქმედებდნენ იმ წმენით, რომ მათი ეს მოქმედება ყველაზე ხელსაყრელია საზოგადოებისთვის, თუ ისინი არ შეასრულებენ ამ მოვალეობას, საზოგადოების წინაშე წარმოშობილი ზიანისთვის პასუხს აგებენ სოლიდარულად. საზოგადოების უარი ბათილია ზიანის ანაზღაურებას და რეგრესულზე. ხო, ესენი დარჩენია ბედია, მაგი მაგიდან გამომდინარე ესე იგი მადამ ისოსოდა. არა, რეგისტრო. ფაიდანა. ნერა ვწერი. ეს თვითონ დირექტორის დაადასტურონ, რომ თუ დადგენილია ზიანის ფაქტი, მაშინ დირექტორები უნდა დაადასტურონ, რომ ისინი საქმეს უძღვებოდნენ მე-6, მე-6 პუნქტის შესაბამისად. ანუ შეტრიალება იქნება. 96-ის მეოთხეს გძანებთ, არა? ხო, თუ დადგენილია ზიანის ფაქტი, მაშინ დირექტორებმა უნდა დაადასტურონ, ბრალი არა აქვთ, მიზეზობრივი კავშირი არ არის, ასე ვაქცინამდე, საწინამდებო ქმედება არ არის. ზუსტად განაწილებული ამ ნორმის მკითხების პუნქტი. და ეს მაგის აქცია საზოგადოებაში გვაქვს? კი, მაგის აქცია. იგივე გავხსნა შეკესეზე არის ის ორგანოთოქმედების სამუშაოებას აქცევს ორგანოებას ეხება. ხო, ასე გავხსნა. არ ვიცი ეს კონკრეტული გადაწყვეტილება თუ დაგვიწოდე, მაშინ ვერ გეტყვი, თუ ასე გავხსნა, ყველადაც გავუცილებ. კაცრავად, მომდენო შა დირექტორის ხემაზე გვაქვს და კობრა დააშავე. როგორ გვაქვს? მომდენო ლექცია გვაქვს უბრალოდ დირექტორის საკითხი. ბიჭუმედეს მკითხების საკითხი. შეიძლება თუ და მკითხების პუნქტი შემსუბუქდეს. მკითხების პუნქტის შემსუბუქებას კანონი არ იცნობს. ნუ ვის აწერს ვიცით ეს პუნქტი, მკითხების პუნქტის შემსუბუქებას კანონი არ იცნობს, თუმცა სასამართლო პრაქტიკა იცნობს. მაგალითად, ქართული სასამართლო პრაქტიკა ასეთი მდიდარი არ არის. ახალია ჯერ ეს სასამართლო პრაქტიკა, რადგან კოდექსიც ახალია და ამიტომ არ გაგიკვირდეთ. ხო, ანუ მაგალითად გერმანიის სასამართლო პრაქტიკა იცნობს მკითხების პუნქტის რჩენტვის ცნობილია შეიძლება სხვა საკითხებში, მაგალითად სამედიცინო დავებთან დაკავშირებით, ხო? სამედიცინო ზიანი მიყენებული საკითხები, პასუხისმგებლობის საკითხები და ასე შემდეგ, ჩვენი 1017 მუხლი რაც არის, აი ამასთან დაკავშირებით, ხო?
თუმცა ერთი გადაწყვეტილება არის, აი მაინც ჩავდეთ თქვენთან ეს გადაწყვეტილება, აღგიდებთ, მე მგონი უბრალოდ გადაწყვეტილება აქ არის მიგიდებული ეს გადაწყვეტილება, მე ნებისმიერ გამახსენდა გვიან და მიუღია ეს გადაწყვეტილება. აი ეს გადაწყვეტილება ეხება ჩალაძეს სისხლის ბანკის წინააღმდეგ ცნობილი ფაქტი, რაც მოხდა ძველი გადაწყვეტილება 2007 წლის რაც მოხდა, ესე იგი ოსული ქალბატონი შიცით რომ დაავადდა და ხუსალი იყია დეებს, ხო? აი აქაც შეიძლება ითქვას, ასე ცალსახად კანონი არ უთითებს მტკიცების წვითი შეგრძნება, რომ ისა გადაწყვეტილება არ უთითებს, რომ მტკიცების წვითი შეგრძნებულია, მაგრამ ამბობს, რომ როდესაც შენო ასეთი პასუხისმგებლობა გაკისია და ასე შემდეგ ეს წვითი შენ უნდა აიღო. განსაკუთრებით ძალიან საინტერესო იქნებოდა ამ საკითხის და ამ პრობლემის დაგენება იქ, სადაც გვაქვს ჩვენ უხარისხო პროდუქტია და წუნდებული პროდუქცია, რაც გვაქვს ახლა, ხო? წუნდებული პროდუქციის თავში ნახეთ, როგორი ნორმა გვაქვს. აი ძალიან საინტერესო მუხლია ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, მტკიცების წვითთან დაკავშირებით, ეს არის შეგრძნება ხდება. ხო, ძიმე ნორმა არის, ჩემის აზრით, რა ვიცი, მოკლედ შეიძლება მარტივი იყოს პრაქტიკაში გამოყენებული, იმიტომ რომ პრაქტიკაში იშვიათი შემთხვევებია მიდაკითხვა ასეთი დავები, ესე იგი, სადაც კანონი ამბობს, ეს კანონი დაზარალებულს ამტკიცებს, აკისებს საკმაოდ ძიმე მტკიცების თვითს. ანუ სწორედ ამაზეც არის აქ საუბარი და ალბათ ასეთ დავებში თუ კი იქნება სასამართლო დავები წუნდებული პროდუქციის გამოყენებასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით შეიძლება შეეხოს ასეთ შემთხვევას, ასეთ დავებში საინტერესო იქნებოდა სასამართლოს პოზიცია და ფიქრი, კარგი იქნებოდა თუ კი იმფიქრებდა აი ამ სხვა ქვეყნების პრაქტიკაზე დაახლოებით მტკიცების წვრთნის შემსუბუქებაზე. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს ძალიან იშვიათ შემთხვევებში უნდა მოხდეს, ვინაიდან კანონი როდესაც განსაზღვრავს, კანონმდებელი ითვალისწინებს, რომ ვისთვის უფრო მარტივია კონკრეტული გარემოების მტკიცება, ამიტომაც სწორედ იმ მხარეს აკისრებს ზოგადად და ამის საწინააღმდეგო კი რაიმე შექმნილი ვითარებიდან კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე, ეს უნდა მოხდეს გამონაკლის შემთხვევებში და დასაკვირელია ასევე აქ ძალიან მნიშვნელოვანია თეორიის აქტიური მუშაობა, ამ საკითხებოდეტიკოსების აქტიური მუშაობა გამოკვლეული უნდა იქნეს, ანუ თეორეტიკოს ჩემის აზრით ეს უნდა იყოს თეორეტიკოსებისა და პრაქტიკოსების შემაჯამებელი გადაწყვეტილება, რომ ასეთ დავებში შესაძლებელია მტკიცების თვითის შემსუბუქება. სხვა შემთხვევაში მოქმედებს ას მეორე მუხლი და ამავდროულად მოქმედებს, ესე იგი, ის წესები, რაც დადგენილია კანონით. ანუ მტკიცების თვითი შებრუნებულია, მაგალითად პრეზუმციებით მტკიცების თვითი შეიძლება განსხვავებულად. კანონი ან ესე იგი თვითონ ადგენს მტკიცების თვითს, მაგალითად პრეზუმციებით ივარაუდება, რომ ეს პირი გეთილსინგისიერია, ესე იგი სხვა უნდა უმტკიცოს, რომ არა გეთილსინგისიერია, არა 158-ში. თუ სხვა პრეზუმციები გვაქვს, პრეზუმციები სამოქალაქო სამართალში საინტერესო თემა, ეს თემაც მუშავდება და ძალიან მეცნიერულ დონეზე არის საინტერესო საკითხი. ხო, ანუ და ესე იგი, თუ კი რაღაც შეიძლება მოხდეს მტკიცების თვითის შეგრძნებაც, ესეც ამ წესით უნდა მოხდეს ალბათ. ეხლა რაც შეეხება მტკიცებულებათა სახეები, ჩვენ გვაქვს ჩამონათვალი მტკიცებულებების, ნუ იცით ეს მტკიცებულებები, ყველა ვიცით. მტკიცებულებათა სახეებთან დაკავშირებით, ნუ ეს ჩამონათვალის გარდა გვაქვს წესი, თუ როგორ უნდა იყოს ეს ვინაგროვებს მტკიცებულებებს. კანონით მტკიცებულებებს სასამართლოს წარუდგენენ მხარეები, ხო? სასამართლოს როლი არის იმ მცირე დოზით, რომ მას შეუძლია დაეხმაროს გამოთხოვაში, თუ კი თვითონ ვერ გამოითხოვს. ასევე ძალიან საინტერესო მტკიცებულებათა შეგროვებასთან მიმართებით და აი ჩვენ რაცა გვაქვს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში მეოთხე მუხლის მეორე პუნქტი, რომ შეჯიბრებითობის პრინციპით ხდებაო და საქმის გარემოებათა გასაზრდელად სასამართლოს შეუძლია თავისი ინიციატივით მიმართოს ამ კოდექსში გათვალისწინებულ ღონისძიებებს,
ამ კოდექსში ასეთი ღონისძიებები გათვალისწინებული, ეს გახლავთ 204 მუხლით ვაკცდები, რომელიც იუწყება თუ და უნდა გააკეთოს სასამართლო საქმის მომზადების მიზნით და ფიქრობ, რომ ეს არის 204 მუხლი, 203 მუხლი გახსოვთ, მოქმედება, რომელსაც დასრულებთ მოსამართლე საქმის მომზადების მიზნით. Так, შეამოთ აქვს მთელი ესე გამოითხოვოს ხარეთან თხოვნით მტკიცებულებები, ჩაატაროს ადგილზე დაათვალიერება, დანიშნოს ექსპერტიზა, გადაწყვიტოს ექსპერტის მოწვევის საკითხი, გადაწყვიტოს სპეციალისტის მოწვევის საკითხი და ასე შემდეგ, ესენი შეუძლია გააკეთოს. Да, ვალოსთა ეს საინტერესო პუნქტია, ხო, ამაზე ხშირად არის კითხვები. პირველი ნაწილის აქვე პუნქტი. დავალოს მხარეებს შეახსო, ხოლო საჭიროების შემთხვევაში განმარტონ მათ მიერ წარმოდგენილი წერილობითი მასალები, ხოლო მისცეს წინადადება მათ წარმოადგინონ საქმისთვის მნიშვნელობის მქონე ნივთები და დოკუმენტები. Да, ასევე გვაქვს ჩვენ 103 მუხლი, პირველი ნაწილი მტკიცებულებებს სასამართლოს წარუდგენენ მხარეები. Да, აქვე სასამართლოს შეუძლია შესთავაზოს მხარეებს წარმოადგენონ დამატებითი მტკიცებულებები. ეს არის ბატონებო მცირე ინკვიზიცია, ინკვიზიციური პროცესი, ანუ მცირე დოზით რაც შეუძლია სასამართლოს ჩაერიოს მტკიცებულებების შეგროვებაში. Და რას ნიშნავს ეს? რა შემთხვევაში შეუძლია? ამის სტანდარტი შეიძლება ვერ იყოს ყველა საქმისთვის მორგებული, მაგრამ ერთი რამ არის. ხოდო სასამართლოს შეუძლია შესთავაზოს მხარეებს წარმოადგენონ დამატებითი მტკიცებულებები, არ ნიშნავს იმას, რომ მხარე, რომელსაც ცესხის ხელშეკრულება აქვს სახში და ინახავს და არ მოაქვს, დაავადებულოს კიდე თუ არა წარმოადგენენ. მაგრამ თუ კი მას აქვს რაღაც მსგავსი მტკიცებულება წარმოადგენილი და აქვს კიდე და სხვადასხვა საქმიდან არის ასეთი მტკიცებულება მაგალითად წარმოადგენილი აქვს ნასყიდობის ხელშეკრულება უძრავ ნივთზე, თქვენ იცით უძრავ ნივთზე საკუთრების უფლება მქმნდება რითი? მარტო დასყიდობის ხელშეკრულება საკმარისი არ არის. საჯარო რეჟიმისი რეგისტრაციით, ნუ ამონაწერი როგორც შეიძლება ასეთ შემთხვევაში დამატებით მტკიცებულებად ჩაითვალოს. ეხლა ყველა შემომედავებით შევთანხმდეთ რაღაც საკითხებზე, რომელზედაც თქვათ, რომ ვერ ვთანხმდებით ჩვენ. შემომედავებით იმაზე, რომ ზოგჯერ სასამართლო იმაზე მეც ითხოვს, იხდება, ხდება ყველგან დაღოვებს საქმე, სადაც კეთდება, იქ ხდება დაღოვები, ხო? შეიძლება მოხდეს, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტანდარტი სასამართლოს ჩარევისა თქვა სამოქალაქო კოდექსმა. შესაბამისად, თუ კი ასე ითხოვს მოსამართლე, ამ წესით დამატებით მტკიცებულებას ითხოვს, ეს არ არის ეს საყოველთაოდ გავრცელებული მოსამართლის აცილების საფუძველი, ხო, მით უმეტეს არ არის და ასე შემდეგ იმ მოხელებების საფუძველი. ანუ ეხლა ამ საკითხებში შეუძლია მოსამართლეს ასეთად როლი განსაკუთრებულად ესე ვთქვათ მცირე დოზით იმოქმედოს მტკიცებულებების შეგროვებაში. აუ კიდევ და ასევე რა მტკიცებულებები უნდა მიიღოს სასამართლომ? ანუ ეს დასაკვირველია მხარის ინტერესია, სასამართლომ უნდა მიიღოს მხოლოდ დასაშვები და განკუთვნილი მტკიცებულებები. რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი? დასაკვირველია სასამართლოს ინტერესშიც არ დამშვე, თუ კი აუდიტორიაში არის ახლა მოსამართლე და საზოგადოება, იქ ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ არ უნდა მიიღო არა დასაშვები და არა განკუთვნილი, იმიტომ რომ სამოტივაციო ნაწილში ვალდებული ხარ ყველა მტკიცებულებაზე იმსჯელო. არა განკუთვნილზე რა სიტყვი, რა მომცა ამ მტკიცებულებამო, რა რით შეაფასეო, ამიტომაც არ უნდა მიიღოს. არა განკუთვნილი განსაკუთრებული ყურადღება მისაქცევია, გააჩნია ხოლმე რომ მხარეს ხარ მაგას მოწინააღმდეგე მხარეს აქვს წარმოდგენილი არა დასაშვები მტკიცებულება, განსაკუთრებული ყურადღება მისაქცევია, დასაკვირველია ეს ფაქტიც და ეს საკითხიც. ანუ სასამართლო ვალდებულია ბევრ გადაწყვეტილებებს ნახავ, ნაწილი თქვენი რაც მოხერხდა რომ მომეწოდებინა, აქაც არის მითითებული რომ სასამართლო ამბობს რომ აუხსნებს აპელაციოს გადაწყვეტილებას და ეუბნება, ვერ ვაფასებ, ეხლა ზოგჯერ მიზეზობს ხო, მაგრამ ეუბნება, ვერ ვაფასებ მე ამ მტკიცებულებას, არ მაქვს უფლება და
საქმეში რომ მტკიცებულება მიიღე, კეთილი ინება და შეაფასე, კეთილი ინება და გამოიკვლიე, რატომ არ დაეყვდენი, ასევე მან უნდა მიუთითოს, ხო, ამ მტკიცებულებებზე, მაგალითად, მიიღო 10 მოწმის ჩვენება და აქედან ამოარჩიე და 2 მოწმის ჩვენებაზე ამბობს, რომ აი ეს ფაქტი დადგენილია და 8 მოწმეზე ამსჯელოს. ასეთ შემთხვევაში საკასაციო სასამართლომ უთხრა, რომ ასმეხუთე მუხლი, როდესაც ამბობს, რომ უნდა შეამოწმო ყველა მტკიცებულება, ეს იმას ნიშნავს, რომ შემოწმების წესი ერთია და მტკიცების პროცესიც ხო ეს უმთავრესი ორი ძირითადი ეტაპია ამ ეტაპებს შორის გამოყოფილი, ხო? მტკიცების მტკიცებულება და შეგროვება და მისი შეფასება. როგორ უნდა ყველაზე მთავარიც ეს არის, ხო? როგორ რომ შეაფასოს სასამართლომ, აქამდე ეს გზები უნდა გაიაროს. და როგორ აფასებს სასამართლო, ეს არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ ჩვენთვის საჭირო ფაქტობრივ გარემოებას ადგენს ან არ ადგენს. და მე თუ 10 მოწმე წარმოადგინე და თუ 8 მოწმე წარმოადგინე და ამ 8 მოწმეზე საერთოდ რეაგირებას არ ახდენს და იმ 2 მოწმის ჩვენებას აკნობს რაღაცას, აქვს ამისი უფლება დასაკვირველია. ისიც შეუძლია თქვას, რომ იცი რა, 1 მოწმის უფრო მჯერა ვიდრე 15-ისო რაოდენობრიობა, თვისობრიობას არ წყვეტს, ხო? ეს ცნობილი თესა, მაგრამ ეს და ასე მოქმედებს აქაც, მაგრამ იურიდიული ძალა და დამაჯერებლობა რატომ არ გააჩნია ამ 8 მოწმის ჩვენებას, ეს აუცილებლად უნდა ეწოდოს სასამართლო გადაწყვეტილებაში. ანუ სამოსამართლო საქმიანობა სწორედ ეს არის სამოტივაციო ნაწილი, რომელიც უნდა ეწოდოს და თუ არ წერია სწორედ პრეტენზიის განცხადებელმა მხარემ ამაზე უნდა ედავოს სააპელაციო და საკასაციო საჩივარშიც, სააპელაციოშიც პირველ რიგში, რომ იმიტომ რომ საკასაციო ამბობს, რომ შენ აპელაციაში უნდა გაგეხადა ეს სადავო და არ გიდავია და ამიტომაც ეხა მე ამაზე ვერ ვიმსჯელებო, მიხვდით? ამიტომაც სავალდებულოა სააპელაციო საჩივარში ამაზე მითითება, რომ აი ეს მტკიცებულებების შეგროვება და შეფასება როგორ მოხდა და რამდენად კანონიერად მოხდა. ხერხემალი მთელი სამოქალაქო საპროცესო ურთიერთობების მტკიცების პროცესია. თუ მხარეს სწორად წარმართავს მტკიცების პროცესს, თუ მხარე, და მე ხშირად ვამბობ ამას, რომ ზოგჯერ ადვოკატი მოგწაგებულ საქმეს იგებს და ან კიდევ პირიქით მოგებულ საქმეს აგებს იურისტი. ეხა აქვე პირდაპირ გეტყვით, ეხა დაახლოებით თქვენ ყველამიც ჩემი ბიოგრაფია და ის რომ 10 წელი ადვოკატი გახდით, სანამ მოსამართლე გავხდებოდი, ეს არის ჩემი ცხოვრების უმნიშვნელოვანესი ეტაპი და თუ რამეს მივაღწიე ამ იურიდიულ სფეროში, მივაღწიე სწორედ ამის დამსახურებით, იმიტომ რომ არ არსებობს იურისტის გამოცდა ისეთი, როგორც ადვოკატო და ამიტომ წყენით არა იმითი, რომ მოყვარეს პირში უძოდახეო, ამითი მინდა გითხრათ და თქვა ზოგადად, რომ ზოგჯერ ცუდი მდგომარეობა არის სამოქალაქო სამართალ წარმოების დროს, სწორედ იმიტომ იქნება მდგომარეობა, არა შედეგი დგება არა ისეთი, როგორიც უნდა დადგეს, იმიტომ რომ დაუშვათ და ხშირად ხდება ეს, რომ ადვოკატი სწორად აწარმოებს მტკიცების პროცესს. იმ ეტაპზე, იმ დროს არაკეთებს იმას, სადაც უნდა გააკეთოს. აი ბევრი საქმეებია, სადაც სასამართლო ამბობს და ეს არის არასწორად წარმოებული საქმეები. სასამართლო ამბობს, ას მეორე მუხლით უნდა დაგედგინა და არ გააკეთე. სასამართლო ამბობს, რომ მაგალითად 252 მუხლით მე ვერ დაგაკისრებ, თორე 10000 კი არა 100000 ლარი გეკუთვნის. სიტყვაზე ვამბობ, თორე ასეთი გადაწყვეტილებებიც არის, მინდა გითხრათ. სასამართლო ამბობს ისე 252 მუხლით, რომ შენ დავისაგანი ესა გაქვს, თორემ სხვასაგანი რომ მქონდეს აუცილებლად დაგიკმაყოფილდებოდა მოთხოვნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ასევე ამბობს, რომ ფაქტი თქვი, მაგრამ მტკიცებულება არ მიგითითებია. ფაქტი არ მიგითითებია და ამ ნორმის შემადგენლობა არ აქვს და ამიტომაც ვერ დაკმაყოფილდება სარჩელიო. მიხვდით? ამიტომაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რას აკეთებს, ანუ ტრის ენა უნდა იცოდეო, თუ როგორ არის ეს ამბავი, ამ პოზიციაში ის უნდა იცოდე, დასაკვირველია, რას გააკეთებს სასამართლო ასეთ შემთხვევაში. და აკეთებს ამას, ეხმობა მტკიცების პროცესს, რამდენად სწორად აქვს მხარეებს წარმართული. ეხლა ზოგჯერ თვითონაც ზოვალდებულება აქვს, იმაზე შეიძლება თვალი წაუხუჭოს და ამიტომაც თქვენ არ უნდა დაახუჭინოთ და ჩვენ არ უნდა დავახუჭინოთ მხარეებმა, როდესაც რაღაც პოზიციას ვავითავდეთ, აი ეს მტკიცების პროცესი სწორად უნდა იყოს წარმართული. ამიტომ ცოდნა იმისი, როგორ უნდა შეაგდოს სასამართლო მტკიცებულება, თუ კი ის უშვებს შეცდომას და ამბობს, რომ
მიცი რა არა უშავს იყოს ეს მხიცებულება რომ გამსესხებელი მორალურად არამდგრადი პიროვნება და დაუშვათ ხო ეს საქმეზე გახსნილი აქვს მალულად ბოდელი ანუ ეს უნდათ იყოს დადგენილი რას გაძლებთ სესხზე არაფერ საქმეში იყო საქმეში ეს ეს არის გუგონილი ფაქტები ამიტომაც ამაზე მითითება მნიშვნელოვანი რომ რა არის ეს რომელი უნდა რომელი უნდა იყოს წარმდგენილი რა მხიცებულება როგორ უნდა შეფასდეს მხიცებულება და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ას მეხუთე მუხლით ცნობილი დათქმა და კიდევ ერთხელ გავამახვილებ თქვენ ყურადღებას აქ ამ ნორმაში მითითებულია რომ თავისი შინაგანი რწმენი და აქ მძიმეა ანუ ეს არ არის შინაგანი რწმენა სუბიექტური რწმენა ეს არის ობიექტური რწმენა ობიექტური რწმენა რომელიც ყალიბდება მტკიცებულებების შეფასების საფუძველზე იცი რომ ვალი გადახდილია შენ მოსამართლეს ეს არ არის შენთვის საკმარისი რომ გადაწყვეტილება ასე გამოიტანო იმიტომ რომ შენ გქონდეს სათანადო მტკიცებულება და ეს მტკიცებულებები უნდა გქონდეს გამოკვლეული ამასთანავე სამოტივაციო და 105 მუხლის მეორე ნაწილი ასახულია სამოტივაციო ნაწილში. ანუ ჩვენ გვაქვს 249 მუხლის ასეთი დათქმა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის, რომლის ცოდნაც თუ მახდებს ასევე აუცილებლად იმისთვის, რომ მე გავასაჩივროთ, როგორ უნდა გასაჩივდეს ეს ყველაფერი. აი აქ არის საუბარი 249 მუხლში უნდა მიეთითოს სასამართლოს მიერ დადგენილი გარემოებანი, მტკიცებულებანი, რომლებსაც ემყარება სასამართლოს დასკვნები და მოსაზრებები, რომლებსაც ემყარება სასამართლოს დასკვნები და მოსაზრებანი, რომლებითაც სასამართლო უარყოფს ამა თუ იმ მტკიცებულებას. ანუ ფაქტი რომ დაადგინა, დაუშვათ რომ სესხის ხელშეკრულება დადებულია, რა მტკიცებულებას ემყარება. რატომ არ იზიარებს მენარდის მიერ მოყვანილი მოწმის ჩვენებას, რომ რაღაც გარემოება მოხდა. დაუშვათ სახლი აშენებულია თუ რაღაც გარემოება მოხდა, შეიძლება თუ მაგალითებს გეუბნებით. ანუ ის რა საქმეში არის 10 მტკიცებულება, 10-ვე მტკიცებულება უნდა იყოს განხილული. ანუ ორი ძირითადი ეტაპია მტკიცებულებათა შეფასების დროს, ორი ძირითადი ეტაპი. მტკიცებულებათა შინაარსის შემოწმება და მტკიცებულებათა იუდიდიული ძალის შემოწმება, ხო? მტკიცებულებათა შინაარსის შემოწმება როგორ ხდება? სასამართლო უნდა შეისწავლოს რა შინაარსისაა მტკიცებულება, რას ამბობს მოწმე. გამოქმედება, გადაწყვეტილება, რომელშიც სააპელაციო სასამართლომ დაადგინა, რომ მოწმემო მოწმის ჩვენების საფუძველზე ესა და ეს ფაქტი დადგენილიაო. საკასაციო სასამართლომ უთხრა ყოველმე ჩვენება საქმეში დევს ოქმე, რომელშიც მოწმე სხვა რამეს ამბობს და შენ როგორ დაადგინე ეს ფაქტიო მარტივად რომ ვთქვა და მოკლედ და კონკრეტულად. ანუ გაუხმოდა, ანუ ეს არის ეს ეტაპი აუცილებლად გასავლელია. რას გვეუბნება ესა თუ ის მტკიცებულება? რას ამბობს ექსპერტიზის დასკვნა? შინაარსობრივად რას ამბობს? რა ხარისხის, რა დონის ცოდნა სპეციალობა აქვს ამავდროულად რას დაეყნო მაგალითად აი მე ერთადერთი საქმე მახსოვს ახლა თუ იმდობაც ვიძახი ურთულესია სამოქალაქო საქმეში ადვოკატობა ურთულესი და ბედნიერება აქვს როდესაც წარმატებები გაქვს ურთულესი ყველაზე რთული პროფესია ჩემი სასწრით მაგალითად ერთადერთ საქმეში ადვოკატი ისე დაწვრილებით იხილავდა ექსპერტიზის დასკვნაში რომ ეს მეთოდი კი არ უნდა გამოიყენებინა კალიგრაფიული ექსპერტიზის დროსო რომ სხვა მეთოდი უნდა გამოიყენებინა რატომ არის ის მეთოდი უმჯობესი და ასე შემდეგ და ასე უდიდეს ცოდნას მოითხოვს საქმისგან უდიდეს საქმის შესწავლას მოითხოვს დასაკვირია შესაბამისად სასამართლოს უარყოფულია მტკიცებულების შინაარსის სწორედ ამ კუთხითაც შეისწავლოს და ნახოს და შემდგომში რა შინაარსისა და რა ინფორმაციას იძლევა და მეორე ეტაპი რა იუდიდიული ძალა გააჩნია. როგორც კი სასამართლო ამ მტკიცებულებებს ცალ-ცალკე ინდივიდუალურად შეისწავლის, მარტო ინდივიდუალური შესწავლა ათქმა და ხო, შემდგომ მათი ინდივიდუალურად დამაჯერებლობა და ერთობლიობაში შეფასება უნდა მოხდეს. ანუ რას ამბობს რა იუდიდიული ძალა აქვს მტკიცებულებას, რამდენად დამაჯერებელია ის. ანუ ჩვენი პოზიცია ის, რომ ხარის განმარტება ყოველთვის სუბიექტურია და თავისკენ არის
ესე იგი, სათავისოდ არის, არ არის ეს. კანონმა მოხსნა, რომ ხარის განმარტება არის ფიქსირება. აქაც ერთი საკითხია, ეხლა რა ვიცი, წარმომადგენლის განმარტება არის ფიქსირება, რომელსაც სრული მინდობილობა აქვს. კანონი ამბობს, რომ ხარის განმარტება ფიქსირება. Ну, არ ვიცი, ეხლა ესე სასამართლო იღებს და დიდი სადავო საკითხიას არ გამოხატა და ყოველდება ჩვენ ალბათ სრული უფლებამოსილება აქვს ალბათ უფრო მომენტი არის განსხვავებული რა მომენტში ანიჭებს შეიძლება სრული უფლებამოსილება წარმოადგენს ხარეთ გახდი ის ანუ სულად ანუ ის რა უფლება შეიძლება მიიღოს ხარის განმარტება. ეხლა აქ შეიძლება სარჩელის დროს ეს ძალიან სუსტად მოგვეჩვენოს, მაგრამ როცა იურიდიული ფაქტები დგინდება, რაც დარჩა იმ იურიდიულ ფაქტებში მაინც. ზოგჯერ ეხლა ნათესაობის დამადასტურებელი ვინც მოიყვანს, ზოგი არის 100 წლის ადამიანი და ის თავისი ნათესაობის დამადასტურებელი შეიძლება გაჭირდეს კიდევ ვიღაცის მოყვანა ამას საკის. თუ რაღაც ასეთი გარემოებები შეიძლება არსებობდეს ბუნებაში, ამიტომაც ხარის განმარტებასაც შეიძლება დაერთოს სასამართლო გადაწყვეტილება, თუმცა ძალიან ჭირს. ანუ რა უნდა შემოწმდეს ასეთ შემთხვევაში, რამდენად კრიტიკულად უნდა შეამოწმოს სასამართლო. განსაკუთრებით პრობლემურია მოწმის ჩვენების შეფასება. არა, ზუსტად იქნებ აი როგორც ხარის, როგორც მოწმის ჩვენი, ალბათ ამ ნაწილზე მაქნდება ყურადღება, რომ ხარეს ფიქსირება. წარმომადგენელი? არა, როგორც ხარე, რომელიც უყაროდეს, როგორც არის მოწმე, წარმომადგენელი არ მოწმე. ანუ მონაწილეა რაღაცის და ის. კანონი ამბობს, რომ ხარის განმარტება აღნიშნულოვანია, კიდევ რა არის ფიქსირება. ხარის განმარტების მხოლოდ ის ნაწილი კანონი ამბობს, ხო, რომელიც საქმისთვის მნიშვნელოვან ფაქტებზე უთითებსო. ანუ ის ნაწილი კი არის რა, რომ მე რომ ვამბობ, რომ დავიბადე ამა დამწელს და ასე მოხდა და იმის მე ყველაფერს უყვება მხარე. ის ნაწილი არა. მხოლოდ ის ნაწილი, რომელიც საქმისთვის მნიშვნელოვან ფაქტებს ამბობსო. ამიტომაც შეიძლება კანონმდებელს, ეხლა ჩვენ როგორი სახის მტკიცებულებები გვაქვს ზოგადად? გვაქვს ორი სახის, უშუალო და შუალობითი აღსულია და უშუალო მტკიცებულება ერთადერთი გვაქვს თუ მოსამართლისთვის, მოსამართლის თანხედიდან, თუ მოსამართლე ადგილზე დათვალიერებაზე მიდის, ესეც იშვიათ შემთხვევა. დანარჩენს ხო ყველა ფაქტს შუალობითად აღიქვას. ამიტომაც არ უნდა გქონდეს პრეტენზია და სახსებით სწორად არა აქვს პრეტენზია ობიექტური ჭეშმარიტების ზოგადად გქონდა ადრე. ობიექტური ჭეშმარიტებას კი არ ადგენს აქ სასამართლო. აქ ადგენს იმ ფაქტებს, იმ ფაქტებით დადგენილ გარემოებებს, რაც არსებობს სახელზე. ხო? ანუ სასამართლო გაშუალებულად ამ მოწმის მეშვეობით, ხარის განმარტების მეშვეობით ხედავს აუ, ესე იგი, ადგეს ამა თუ ფაქტის არსებობა არარსებობის საკითხსა და ობიექტის შეშმარიტებას თუ არ ადგენს სასამართლო თანხმობის პლანი და ასევე ინდივიდუალური უფლება მხოლოდ საოჯახო დაბებში, მაგაზეც ვისაუბრეთ. მაშინ და 113 უნდა მიუთითოს ხარეს ფიქსირების წარმოდგენის შესახებ, ალბათ ფიქსირების თვითთან დაკავშირებით. მაშინ რატომ ატარებს სასამართლო თავის ინიციატივით ექსპერტიზას? 158-ით ან 173-ით. თუ ობიექტურ ჭეშმარიტებას დარატყმის ეს ერთი შეკითხვა, მეორე შეკითხვა, ხომ არ იცით რომელი მეკუპანი, სადაც ადვოკატის ახსნა გამარჯვებას ჰქონდეს ფიქსირებული ფალა? მეორე შეკითხვა შეიძლება. სადაც ადვოკატის მიერ წარმოდგენილი ფიქსირების ახსნა გამარჯვებას ჰქონდეს ფიქსირებული ძალა, ანუ ფიქსირებულებად დანიშნულებოდეს. ხარის განმარტება ადვოკატის. ხარის ადვოკატის. ადვოკატის. სასამართლო მიიღო როგორც მკითხულება. შეიძლება კონკრეტული საკითხი მოძრაო. რამე რომელიმე პროგრამა ხომარიც ხო ხომარიც პატა ამერიკა, გერმანია, ინგლისი და ადვოკატის ხარი წარმოადგენია რა ადვოკატი ხო სხვა არა ხარი წარმოადგენს და ადვოკატის მიერ გაკეთებულ რამე ახსნა გამარტებას ხოდეს რამის სახის მკითხულებით ძალა. არა, ვერ გეცვით, ნამდვილად ვერ გეცვით. სასამართლო პრაქტიკა ვიცი ჩვენი ამასთან დაკავშირებით. რომ ზოგჯერ სასამართლო ამას არ აქცევს ყურადღებას და მხარის განმარტებას
არსებობს ამას. სამწუხაროდ ეს ასე არის, ეს რეალობა არის. ჩემი საზრით, ჩემი თვალსაჩინით სამწუხაროდ ვამბობთ, რომ შეიძლება სულოცად არის სამწუხარო. არც ამერიკაში, არც გერმანიაში არ ყავს ის არა, გერმანიაში არა, ამერიკაში ვერ გეტყვით გააჩნიათ ლო, მაგრამ გერმანიაში არ ვიცი ნამდვილად არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქართულ სასამართლო პრაქტიკაში ამაზეც დიდი ყურადღების გამოყენება არ ყოფილა. დიდი ყურადღების გამოყენება. მაგალითად, მიუთითებია წარმომადგენლის განმარტებით მიღებულ განმარტებაზე, რომ ხარის განმარტებით თაც დადგენილია ესო. ყოფილა ასეთი შემთხვევები. ერთი ორჯერ იყო ასეთი გადაწყვეტილება, სადაც სასამართლომ თქვა ამ საკითხზე, საკასაციო სასამართლომ თქვა ამ საკითხზე. თუმცა, და ვიცი, აქ სასამართლო კორპუსმა ჩათვალა ეს ლომნად და აქ წარმოდგა საზოგადოებამ, რომ ამაზე ეფიქრათ და ყავეთ გეტყვით ახლა რა გონდა განვითარდება ეს მოვლენები. ჩემი საზრით ეს არ შეიძლება მიგეწებულებად ჩატარდეს. არც ჩემი სამოქალაქო კოდექსი არ იძლევა საპროცესო კოდექსი ასეთი განმარტების შესაძლებლობას და ამას უბრალოდ მეორე კითხვა დამა. ექსპერტიზა ეს ძალიან საინტერესო ფაქტია. მოწმეს გავცდეთ ხო მაშინ. ექსპერტის დასკვნის შეფასება. ხო, ექსპერტის დასკვნის შეფასება, არა, ექსპერტის დასკვნასთან მიმართებით გვაქვს ჩვენ ასეთი საინტერესო დარტყმა. ჯერ კითხვები არსებობს დასთან დაკავშირებით. პროცესუალური თვალსაზრისით აქვს თუ არა საერთოდ მხარეს სასამართლოს დაწარუდგინოს შუამდგომლობა ექსპერტის დასკვნის დაობაზე და სასამართლო პრაქტიკა არის ასეთი მიმართულებით და რაღაც მიდგომა არის ასეთი, რომ არ აქვს ამის უფლება. მე ამ პოზიციას არ ვეთანხმები. ზოგადად შემიძლია ეს დავასაბუთო, მაგრამ შოსტაგოვას. ეხლა ჩემს პოზიციას აღარ მნიშვნელობა, თუკი სასამართლო კანონია და ასე არის. ამიტომ ესე იგი, თუ ხდება მხარე ვალდებული, ყოველთვის თვითონ წარადგინოს ექსპერტის დასკვნა. მე ძალიან ნიჭებს მაგალითად ამაზე დათანხმება, თუნდაც იმ ერთი პრაქტიკული გარემოების გამო, რომ ძალიან ხშირად პრაქტიკაში ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც სასამართლო ამა თუ იმ ექსპერტის მხარე ამა თუ იმ ექსპერტის წარმოებას ისე კარგად ვერ შეძლებდა, როგორც სასამართლოს ეს შესაძლებლობები გაჩნდა რა კუთხით. რომ დაინიშნა კომპლექსური ექსპერტიზა, დამატებითი კითხვები ყოფილიყო და ასე შემდეგ. ახლა ის ხომ არ არის, რომ საერთოდ უხელდაკრეფილი უნდა იჯდეს სასამართლო ამ შემთხვევაში და არ უნდა მიიღოს თუ არ ჩათვალა საერთოდ საჭირო ექსპერტიზის დასკვნა. ანუ მე იმ პოზიციაზე ვარ, უფრო იქიდან მიხდები, რომ თუ კი ორივე, ესე იგი, კი არსებობს ექსპერტიზის საჭიროება, რასაკვირველია ორივე შემთხვევა, ორივე ვარიანტი უნდა არსებობდეს, როგორც მხარის მიერ, ასევე სასამართლოს მიერ ექსპერტიზის დანიშვის, ესე იგი, მოთხოვნის შესაძლებლობა სასამართლო ეტაპზე. ახლა რაც შეეხება 62 მუხლს. გვაქვს ასეთი ექსპერტიზის დაშნა, დანიშნა 203 მუხლის აძლევს მოსაბაკეს უფლებას დანიშნოს ექსპერტიზა. ვფიქრობ, რომ სასებით გამართლებულად მე უფრო ცოტა მკაცრად მივხვდი ამ საკითხს და ვითხოვდი, რომ სადაც საჭიროა ის აუცილებლად უნდა დანიშნოს. ზოგჯერ განიმარტება ეს სამწუხარო და ასე, რომ სასამართლოს შეუძლია დანიშნოს და პასუხობს სასამართლო, ეს შემიძლია არის ჩემს ნებაზე და არ ვთვლი საჭირო და არ ვთვლი. ხო, ანუ შეუძლია დანიშნოს, ეს დისკრეცია და ყველაფერი მიდის და ისთვის არსებობს საერთოდ ზოგადად ყველა კანონი და მასწავლებლების აღსიდა არის. აი აქამდე მიდის ყველაფერი, ამითი უნდა ავხსნათ. ძიდიდან უნდა ავხსნათ საკითხის პრობლემა. შეუძლია, არ შეიძლება განიმარტოს ნებასურულზე. არ შეიძლება ეს ასე განიმარტოს და ამ განმარტებებს სანამდე მიყვავთ ეს თემის სხვა საკითხია და ეხლა ვერ შევჩერდები, იმიტომ რომ დრო გვეწურება ძალიან ცოტა სწრაფად უნდა მოვუყაროთ თავის საკითხებს. ეს 62 მუხლში და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხია რა. საქმის განხილვასთან დაკავშირებულ საკითხზე მოსამართლეს სპეციალური ცოდნა თუ არ გააჩნია, სასამართლოს შეუძლია თავისი ინიციატივით დანიშნოს ექსპერტიზას საქმის განხილვის ნებისმიერ სტადიაზე მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული საკითხის განმარტებას არსებითი მნიშვნელობა აქვს საქმის გადაწყვეტისთვის და მის გარეშე გადაწყვეტილების გამოტანა შეუძლებელია. ხა რამდენიმე მაგალითს ბატონო ირაკლი თქვენი კითხვის პასუხად მაგალითს გეტყვით, ის მაგალითები და საქმეები ყოფილა სასამართლო პრაქტიკაში.
მაგალითად საკასაციო სასამართლომ გაუხმა გადაწყვეტილება და მიუთითა ამ ნორმაზე, რომ ზოგი შეგიძლია ეს უნდა გაგეკეთებინა, როდესაც დაადგინე, რომ ზიანი არსებობს, მაგრამ ოდენობას ვერ განსაზღვრა, იმიტომ რომ ექსპერტიზა არ ჩატარებულა და ეს არ არის აუდიტის რაღაც კონკრეტული დასკვნა, რომელიც საეჭვო გახდა და თვითონ საკმარისი არ არის მტკიცებულება. ან კიდევ უთხრა, რომ უნდა და ესე იგი, თუ გამოგაქვს ასეთ საკითხზე გადაწყვეტილება, იქვე უნდა გემსჯელო მაგალითად კალიგრაფიული ექსპერტიზის დანიშნოზე და ასე შემდეგ. რამდენად სწორია და არის თუ არა შეჯიბრებითობის პრინციპში სასამართლოს ჩარევა, როდესაც ის ნიშნავს უფრო ამ კუთხით ხედავ თქვენს კითხვას, როდესაც ის ნიშნავს ექსპერტიზის დასკვნას, ექსპერტიზას და ითხოს ექსპერტიზის დასკვნას. ანუ რასაკვირველია, ყველა ეს საკითხები უნდა განხილული იქნას ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან ერთად. რომ სასამართლომ არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომელიც აღსრულებას არ ექვემდებარება, რომელიც ვერ აღსრულდება. გადაწყვეტილებიდან თავითვე იკითხება, რომ ვერ აღსრულდება. ანუ გადაწყვეტილების გამოტანა შეუძლებელია, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ შედეგის დადგომა, რომელიც აღსრულებადია შეუძლებელია, თუ კი ასეთი გადაწყვეტილება გამოაქვს, არ უნდა გამოიტანოს. ყოველ შემთხვევაში, ჩემი როგორც აი ამ იურისტის ხედვა ამ ნორმისადმი ასეთია. მე უფრო მეტსაც გეტყვი, მე ვფიქრობ, მაგალითად ვფიქრობ, რომ ზოგ შემთხვევებში უფრო მეტი ჩარევის უფლებაც კი შეიძლება ჰქონდეს სასამართლოს, აი ამ შეჯიბრებითობის პრინციპთან მიმართებით, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ყოველ შემთხვევაში, ეს ნორმა არ იძლევა დაუშვათ მოსამართლის შეჯიბრებითობის პრინციპში უხეში ჩარევის შესაძლებლობას. ის რომ მხარემ თვითონ არ მოიტანა დაუშვათ რაიმე დასკვნა, რომლითაც დადასტურებული იქნებოდა ზიანის სხვა ოდენობა, ვიდრე დაუშვათ ერთ მხარეს გააჩნია პრეტენზია თუ რაღაც ასეთი, რომ ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია სასამართლოს არანაირი ვალდებულება არ აკისრია. მაგრამ თუ კი საქმეზე გადაწყვეტილების გამოტანა შეუძლებელია მართლაც ექსპერტიზის დასკვნის გარეშე, ან თუ კი ამბობს სასამართლო, რომ ასეთ შემთხვევაში ვერ აი მაგალითად ესე იგი და ქართული სინამდვილე ხო დაუშვათ მოიტანს ორივე მხარე, ერთ-ერთ საქმეზე მაგალითად იყო ორივე მხარეს წარმოდგენილი ჰქონდა ორივე მხარეს თანაბარი ოდენობით სამ-სამი ექსპერტიზა და სამივე ექსპერტი, ერთ მხარეს სამი ექსპერტი ამბობდა რაღაც საკითხზე დადებით, მეორე ფაქტის არსებობაზე დადებით, მეორე მხარეს მეორე ექსპერტი უარყოფით. ანუ წარმოიდგინეთ, სამი ექსპერტიზა, ექვსი ექსპერტის დასკვნა არსებობდა, ოღონდაც მართლა იყო ეს საქმეში, მართლა არსებობდა და ასეთ შემთხვევაში სასამართლო, რომელიც ამბობს, რომ რადგანაცო ეს ო სამი ექვსი ექსპერტის დასკვნა არსებობსო და ერთმანეთთან წინააღმდეგობრივია და ამიტომაც მე არ მინდა ეს განვიხილოს, საერთოდ ვერ ვცუმლის ამ ფაქტის არსებობის არ არსებობის საკითხს, ეს ჩემის აზრით არ არის სწორი მიდგომა და ამისთვის არსებობს დაუშვათ იგივე ის ინსტიტუტები, როგორიც გვაქვს დამატებითი ან განმელოდებითი ექსპერტიზა ერთ-ერთის გამოყენების შესაძლებლობა. ანუ სასამართლო გადაწყვეტილება გასაკვირველია და სასამართლოს მოქმედება მხარეთა ინტერესებში არ უნდა იჭრებოდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ კი ეს უმოქმედება გავლენას ახდენს გადაწყვეტილების მიღების შეუძლებლობაზე, ანუ იმაზე, რისთვისაც მოწოდებულია ზოგადად რა ფუნქციურად სასამართლოს აკისრია, გასაკვირველია მას უნდა შეეძლოს ასეთი მოქმედება. უფრო მეტიც, მე მაგალითად პირიქით ვთვლი, რომ აქ უნდა იყოს ეს ამ კუთხითაც არ უნდა განიხილებოდეს ეს გავრცელებული პრაქტიკა, რომ მხარეს არ შეუძლია შუამდგომლობის წარდგენა საერთოდ სასამართლოში. ვერ ვეთანხმები ამ პოზიციას ვერანაირად და მაინც და მაინც აუცილებელია დაუშვათ სახელმწიფოს ან შესაძლებელს დაუხდოს ექსპერტიზა. არ ვიცი, ჩემის თვალსაზრისით ეს არ არის შეჯიბრებითობის პრინციპში შეჭრა. კარგი, ახლა რა შეეხება შეფასების საკითხს, რა უნდა გავითვალისწინოთ? განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და რთულია. ახლა მოწმის ჩვენება
ქართულ ესეთი სასამართლო პრაქტიკაში ამ მოლოდოს ნაკლებად გამოყენებადია. თუმცა არის საკითხები, რომელშიც აუცილებლად ჭირდება მოწმეჩვენება და გამოიყენება როგორც მტკიცებულება. რა ხდება, რა უნდა შეფასდეს? ანუ ეს რატომ ჭირდება ამისი ცოდნა? როდესაც ვასაჩივრებთ, რომ სასამართლომ შეახასა მაგალითად მოწმეჩვენება, რაზეა ვალდებული და რაზე უნდა ეშველა, რა უნდა გაითვალისწინოს და რა უნდა გაითვალისწინოს. მაგალითად მოწმეჩვენება, რომელიც ამბობს, რომ 16 წელია, როცა ეკითხება სასამართლომ უნდა კითხოს, რომ რა დამოკიდებულებაში ხარე ერთად და პასუხობს, რომ 16 წელია ამ ხარეს არ ველაპარაკებიო, ეხა არ ქუთხაზე ცხადია, ამაზე თან უნდა იმსჯელოს სასამართლომ, ხო როგორი უნდა იყოს ადამიანი, რომ ეს 16 წელი მეზობელს არ დაელაპარაკოს, საქმეში იყო ასეთი. ანუ აქ უნდა მოხდეს აი ამ საკითხების შეფასება. ამავდროულად მოწმეჩვენება უნდა შეფასდეს ობიექტური კრიტერიუმებითაც. ანუ რა ინტერესი გააჩნია და რა შესაძლებლობები გააჩნია საერთოდ ზოგადად. დადგენილი სტანდარტები ფსიქოლოგიურად ყველაზე დიდ პრობლემას მოწმეჩვენების შეფასება წარმოშობს. ფსიქოლოგიური საკითხი დგება აქ, დასაკვირია პრობლემატურია. და მეცნიერებამაც ბოლომდე ვერას არაერთი კვლევები არის მოწმეჩვენებასთან დაკავშირებით და ბოლომდე ვერ ახსნა ეს სინდრომი იცითქვენ ადამიანის ფსიქიკა და ადამიანის შესაძლებლობები, როგორც არის თუნდაც ორი ერთნაირი შესაძლებლობის ადამიანი, ერთი და იგივე ფაქტს შეიძლება სხვადასხვანაირად აღიქვამდეს. ცნობილი ფაქტია ეს, ხო? ამიტომაც, ნუ ცალსახად ხედვა ის, რომ მოწმე არასწორ ჩვენებას აძლევს ის, რაც მოკლი გვაქვს. არასწორია ეს მიდგომა და საკვირელია. მოწმე ტანკალებს ნერვიულობს, ესე იგი ტყუილს ამბობს განწყობა, დამოკიდებულება არასწორია ეს და საკვირელია. ამიტომ ნუ ყველას, ესე იგი თავისი პიროვნული ხასიათებლები აქვს და შეიძლება სასამართლოში მისვლა, მაგალითად ნებისმიერ თუნდაც რაც უნდა შეგუებული იყოს ჩემი ოჯახის წევრისთვის, მაგალითად ძალიან დიდი უსიამოვნო ფაქტია. ხელ მოვიდა ამ 15 წლის განმავლობაში ჩემი და ჩემთან სამსახურში და იმის მერე აღარ მოდიოდა ცოცხალი თავით, იმდენად უარყოფითი რეაქციით წავიდა, იმიტომ რომ აღარ პროცესი იყო არიყო დაწდებული, ისე შემოვიდა. ანუ არის ეს ადამიანების კატეგორია, რომლისთვისაც და ახლა მისთვის წარმოიდგინეთ, ეს ჩვენება თუნდაც სულიას სწორ ფაქტს ამბობდეს, შეიძლება პრობლემური იყოს. ამიტომ ეს შეფასების ზუსტ სასამართლომაც და მხარემაც დასაკვირველია, ამაზე უნდა იფიქროს. და ამავდროულად მოწმე, რომელიც დაუშვათ და ფიზიკური მონაცემებისა შეუძლია აღიქვას თუ არა ეს ფაქტი, რამდენად შეუძლია ჯანმრთელობის მონაცემები, ინტელექტი და ასე შემდეგ, მოწმის ჩვენების შეფასების დროს ეს ყველაფერი უნდა იქნეს გათვალისწინებული. ჩვენ რამოდენიმე რა ვთქვით და ექსპერტის დასკვნის შეფასებასთან დაკავშირებით. აქ უნდა შემოწმდეს ყველა ეს საკითხი, რაც არის. რა, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რა კითხვები აქვს დასმული ექსპერტისას. აი ამიტომაც ვთქვი, რომ დასაკვირელია სამხარის ეს შემდგომობაც უნდა იყოს დაშვებული, იმიტომ რომ როდესაც აი გასულთ ალბათ, როდესაც ჩვეულებდება ხდებოდა, როდესაც მხარის შემდგომობით ხდება ექსპერტიზის დანიშნა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს განჩინება და რომელიც დგება, რომელშიც მიეთითება გამოსაკვლევი კითხვები. ძალიან მნიშვნელოვანია წინასწარ იყოს ეს კითხვები შემუშავებული და აი ამ კითხვებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა შემდგომში. მაგალითად, სამედიცინო ესე იგი მოქმედებით იღებული ზიანები 1017 მუხლი, რომელიც საკმაოდ გავრცელებული და პოპულარულია, იცით ახლა თქვენ დღეს საქართველოს ტელევიზია და ყველა საინფორმაციო გაჯერებულია ამ ფაქტით, რამის პოლიტიკაზე არანაკლები საინტერესოა, როდესაც როგორც კი რაღაც ხდება, ექიმი დამნაშავეა, ცალსახა განაჩენები გვაქვს ტელევიზიებში. ძალიან საკმარისად ბევრი დავებისა უკვე სასამართლოში ამასთან დაკავშირებით და აქვე მინდა გითხრათ ისევ ის პრობლემა, რაც არსებობს. დავა ძალიან ხშირად წაგებულია, იმიტომ რომ ხარეს უფლება არ აქვს დაცული ისე როგორც უნდა დაიცვას. ანუ და ეს არ არის, ეს პრობლემა რაშია? პრობლემა იმაშია, რომ ჯერჯერობით არც სასამართლო პრაქტიკა არ იყო ისე და თეორია დუმს ამასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოხდეს ექიმის შეცდომის დროს რა უფლებები გააჩნია პაციენტს და პაციენტის უფლებების რა კანონები გაგვაჩნია. ანუ ჩათვალეთ, რომ
მხოლოდ ეროვნული კანონი, მარტო 1500 მოხრი დასდება, მხოლოდ ეროვნული კანონი გვაქვს, 18 კანონი გვაქვს და პლუს კანონმდებარე აქტები უამრავი ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი კონვენცია, რომელსაც მიერთებული გვაქვს, ამის შეიძლება დაიცვას, დაიცვას ჩვენი უფლებები. Да, შეცდომები ხდება, იმიტომ რომ მტკიცების პროცესი სწორად არ არის განაწილებული. სპეციალურად ჩავდე ერთ-ერთი საქმე, სწორედ ასეთი დავა არის, სამედიცინო დავა, როდესაც მტკიცების წვირთი სწორად ვერ გაწია. Ანუ დაუშვათი ექსპერტის დასკვნა არ წარმოადგინა თუ რა არ გააკეთა. ვიხდი, ანუ იქ მკითხვის დასმასაც არსებითი მნიშვნელობა აქვს. Да мере расквас хутай их გამახსენდა ერთი საქმე ზუსტად ამასთან დაკავშირებით, როცა ერთ ეხა ეს კიდე ჩვენი ქართული პრობლემა არის, არა ექსპერტის დასმასთან მიმართებით. Მაგალითად, ერთ-ერთი სასამართლო დაერდო ექსპერტის დასმას და თქვა, რომ ექიმის შეცდომა აქ აღდგინდებაო. Да, ეს ექსპერტს დასმულია მაგალითად 9 თუ 7 კიდე 8 კითხვა და 8 კითხვიდან მესამე, მეოთხე, მეხუთე კითხვები, რომლებიც არის უმნიშვნელოვანესი, არის გამოტოვებული და პასუხი არის ეს საერთოდ ერთობლივად გაცემული ვერ გინდება. ახლა ხვდები თქვენ აქ რა პრობლემები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ის არამარზომიერი საკითხები ჩვენ არ გვაინტერესებს. ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხები. ან დასმულია კითხვები, რომლის პასუხიც არაფერ შედეგს არ გაძლევს. ან კიდევ ისეთი კითხვა, რომელზედაც ხშირად ყოფილი ასე საქმეში გერს, რომ პასუხი არის ექსპერტისგან, რომ იცით მიზეზობრივი კავშირის დადგენა და მარძომიერების საკითხის შეფასება ჩემი კომპეტენცია არ არისო. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რას კითხვა ისმება საკვლევი კითხვა რა არის. ამიტომაც ასევე შეფასების დროს უნდა შეფასდეს. მაგალითად აი ეს გადაწყვეტილება მეროვნებით აქ მიგითითეთ, როცა სასამართლო არ გაიზიარა ექსპერტის დასკვნა. მაგალითად იყო ასეთი სასამართლო პრაქტიკაში, რომელიც კალიგრაფიული ექსპერტის დასკვნა, რომ ესე იგი ანდერძე ხელმოწერა მამკვიდრებლის მიერ არის, ესე იგი მამკვიდრებლის ხელმოწერა სასამართლომ არ გაიზიარა. რატომ აქ ნახავთ? იმიტომ რომ თქვა, რომ საკვლევი მასალა, რომელიც წარუდგინე, ის თუ არის უკუარი, რომ წარადგინეო, ის დაადგინე ჯერ თუ არის უკუარიო. ხო, ანუ რაღაცაზე ციხზე ხელი მოაწერა.